კომუნისტების დროინდელი შენობა. ამორტიზირებულია, თქვენს ხედავთ აგერ, დაჟე ჩავარდნის საშიშროებაცა, ბევრ ხალხს ვერ უღებულობთ აქა. ამოსასვლელი კიბეები დაინახეთ როგორია. და დანგრეულია თითქმის ბავშვების ამოყვანა და ჩაყვანა ყოველთვის საშიშია, რომ არ გადავარდნენ. მე არის ძალიან პატარა შენობა, ცოტა ბევრი რო იქნება ხალხი, ვერანაირად ვერ უღებულობთ. ყოველთვის ვცდილობთ, რომ გარეთ ეზოში დაგველოდონ და ისე რიგრიგობით შემოვიდნენ.